Global TV მთელი საქართველოს მასშტაბით სატელიტური ანტენების დაყენებას განაგრძობს. Პარალელურად გრძელდება მოსახლეობაზე ზეწოლა ხელისუფლების მხრიდან. Პროექტის ფარგლებში ყველა მსურველს კომპანია სატელიტურ თეფშებს უსასყიდლოდ უმონტაჟებს, თუმცა ადგილობრივი გამგებლები და უბნის ინსპექტორები ხალხს აშინებენ, რომ სატელიტური თეფშების დაყენების გამო მათ პრობლემები შეექმნებათ. Მოსახლეობა სამსახურებიდან დათხოვნით და სოციალური დახმარებების შეწყვეტით ემუქრებიან. Satellituri antenebis montaji dasavlet sakartveloshi problemebisa da zetsolis fonze mimdinareobs. Umete soplebshi Global TV-s gamochenis tanave adgilobrivi gamgeblebi da ubnis inspektorebi mosakhleobasan midian da aptkhileben ar daaqenon satellituri tepshebi. Tsinaagdeg shemtkhovashi samsakhurs dakargaven sotsialuri dakhmareba sheuqdebat an svasakhis problemebi sheeknebat. Tepshis daqneba minda meshinia ro dakhmareba momixsan. Rom davaqeno lukmapuri rom tsamartvan imis meshinia. Tepshebi ar daaqenoto. Tvaravs rusebio ra dges sakrin shekhedavt. Da montajeba undo da ojakhis tsers tanakhma iqo da uari ganatskhades da ravit memgoli rashinebats iqo kho aranairat ver daaqenebto es izoti ratkma unda is iqo ro arundat ro khalkma stori informatsia gaigon da es iqo ro ar daamontajon antenebi. თვითმართველობის წარმომადგენლები და მათთან დაახლოებული პირები Global TV-ს თანამშრომლებისა და ჟურნალისტების მიმართ აგრესიასაც იჩენენ. იყო ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტებიც. რატო ყარი ხელი და მანქანა? მანქანაში რატო ჩამაგდე? მოდი, მანქანა. აა, მანქანა. რატო ჩამაგდე მანქანა? იმიტომ რომ ატყუებ ხა. ვის ვატყუებ? ატყუებ. ხელი რატო დამარ? ხელი რატო დამარ? მოვიდნენ ორი მანქანით, უკვე ოჯახი იყო მსურველი რომ დაგვეყენებია ეგ თეფში მოვიდნენ ორი მანქანით და გამოყარეს სახლიდან ჯოლები. ზოგ შემთხვევაში მოსახლეობა ზეწოლას ვერ უძლებს და წინა დღეს დამონტაჟებულ სატელიტურ ანტენებს მეორე დღეს ხსნის. ხა გაჭირებო კაცი ვარ, შვილო, ბავშვი ამთყები ხარ, მეუღლე ამთყები მყავს და ახლა ამის გულში პრობლემა რო თუ შემეკვნება, მაშინ რა გავაკეთებ სულო? ჩამოიერდა მისა რაზე აყენებს ორ დღეში მოიხსნიან. მე არავის არ მიშემ მაგის მახსენს უბლებას. თუ გაჩერდებით გეტყვით. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები კამერებთან კომენტარს არაკეთებენ და ხშირად საკუთარ ვინაობასაც მალავენ. ხო? არა, გამგებლობა. აბა, რას წარმოადგენთ ვინაობა? გამგებლობა. მაინტერესებს რას წარმოადგენთ ჟურნალისტი? ჯერ ნევარ თუ აი რა მეკითხები. ამ დროისთვის დასავლეთ საქართველოში 8000-ზე მეტი სატელიტური თეფშია დამონტაჟებული.